Teheranში მაღალი ტემპერატურის გამო საჯარო მოხელეებისა და ბანკის თანამშრომლებისთვის ოფიციალურად გამოცხადდა ორდღიანი დასვენება. გადაწყვეტილება მეტეოროლოგიური სამსახურის პროგნოზის შემდეგ მიიღეს, რომელიც ბევრ ქალაქში 40 გრადუსზე მეტ სიცხეს პროგნოზირებს, ხოლო ქვეყნის სამხრეთ-დასავლეთში შესაძლოა ტემპერატურა 50 გრადუსამდეც კი გაიზარდოს. ჯანდაცვის სამინისტრო მოსახლეობას მზეზე დიდხანს ყოფნის შემთხვევაში გულის შეტევის მაღალი რისკის შესახებ აფრთხილებს და მოუწოდებს შინ დარჩნენ დილის 10-დან დღის 4 საათამდე.